ერთ-ერთი ხარ უტოვო სათვალე საქართველოს რუსეთის თამაშია, რა მონახო. ვაი! შენ როგორ გამიტავამდა კავშირს ვარავდა ბრა. გამავშა შა. რა სტამცინის? Calio Cristo el Chanton Mayo Mistal per Mayo Ratchnata მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და ელს ვითამაშობთ CS:GO Wingmans. აგერ უკვე დაწყებულია თამაში. Red Bull Swarms მაგამდე. უკლავ. ხო ხო, მიდი მიდი. ოპა. Nice. კაია. ოხ, შენ გენაცვალე, ვიძია ბაბუა. აი მე ისედი გავაკეთე ხმისგეცე, ნუ დედამიწა შევისუნთ ხე ჩემ. Ja, machine zemon tsavi tsavobarem. Ha. Kiki. Kaka kharebi. Makapit chutebi sheibe. Ara. Fuck. No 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 no. Okay. Rakeli kudomaes. Es aqlebat, ma khortsiania kamas nacharts. Kamkhri taruto. Ega mokali erti 4 HP damcha. Akhlos ruto. No. Oi me, ara. Ega. Mai, sta vikuire tole aru tavo. No pamakati. Au kalachaze skiniru var, ma guli meti va. Ai spamshi shiro sis ragatsen default Minecraft. Red Bull's gone ma popine, sta shelo mizani amiwades. Opa. Minus tavi. Da dopo entao. არ გაიხსნა ბაბში. დაიკიდე იქ. დაიკიდე რუკო. რუტო არაყო. კაი. არაყო და მე გავიხსე იქ. რუტო მომეხმარე. ეგა. ოპა, ორი კილი მაქვს ჩემი, პროფესიონალური. შეხო გლობ, არა. თუ გინდა იქის მოგცე. გლობა. აჰა. უბრალოდ უსკინო. ეხა რა გავაკეთე ამ მომენტში? რაღაცა ცუდი მქენია შე. ვაი მე გამა. ვაი მე აცი ეს ვინა. კაი მიდი. მოგის კაცი რომელიც ხე შემოარტო აქ. ხო. გონია რომ მოგებული აქ და იმიტომ რომ ორი მოლოტოვის როლ ეხა თავისიანს ეუნება. ეხა ნახე ამათ რა უკრავ, მაგრამ ეხა უყურე ყველაზე. ვა ჩემი. ვაი მე. მოვიგებთ ამას. აი გოსტანა რო აქვს და პირველი. ხო, გოსტანა. ის ცირკი თან დაუკიდო მიძე. ეხლა. არა, სო, ამის სერიოზულად უნდა დავიწყო, სო, იგი არ შეიძლება, მინა 2 კილი მე შემი. აუ, რუტო რა ოქენი, ორივე მან და. ორივე. ორას. შენია მეორის გეხვეწები. ვაი მე რა გამატო ჩემი. სო, ამის სერიოზულად უნდა დავიწყო, სო, იგი არ შეიძლება. მაგარი. აი ხო ნიჩეზე მაინც უნდა იმას. ორივე ახა, ორივე ახა, ერთ დავაკელი. მეგა მინუს 1. ჩემთანა მოდის. ეს არ არის ხალხო ჩესთან მაინც. დაიდა. აშა იყო. ხო, მაგალგე. არა, რუტო. არა, არ უნდა მოკლე. არა, არა, რუტო. არა. ეგა. არა, რა, პროფესიონალი როზი ვარ, აგერ. ვაი, მე აუპი ქონია ჩემ. აუპი შენ ქონდა? შენ განაიღო თუ ქონდა? არა. ჩიბეში იყო. კაი ესა. ვაჩი. ვა რა სამბო. აი რა. ერთ-ერთი ხარ უტო სათვალე საქართველოს რუსეთის თამაშია, რა მონახო. ოი მე რა სერიოზული ყოფილი ჩემ. რაგბი, რაგბი. და რაგბი. რა გავკეთ კაი სმოკი ლამაზი იყოს აგერ. სად არის? აუ, სად გადავიდა?
შენია. სამი. არა რა. ერთი ერთი. რას დამცინის? რატო დამცინის? კუარა ეს. კაი, კაი. აი ხლა რო დამცინავსო. ვაი მე ფლეშბენგი ჩემი კაი. ვა ხო ხო. აი რა ნუბი ვითამაში ეს რა იყო? აх. ძინა გაკაიფო. აბა. ვერ გაკაიფე. ვაი. ძინა ტიპის სახე შეხედა ამან მომ. ვაი მე ტი პაპუასი. დავს. დავს გაუხე. ერთიცად იყო ჩიკენ ქიუბი. კაი. იცადა. არა. მარტო. ბორჩნი. მანდ იყო, იყო. ციტყვას დააკვირდი, იყო. ყოყო. წინა, შეწინა, მარცხი, მარცხი. აგერ. აი მანდა. კაი. ნუ თავებზე არ ეთამაშო, აქ სკაუტი. კაი. კიკი გამარტავ, გამარტავ. ვაх, ჩემი. მოხი ხილია 21 მაქს. არა არა, აი ხო ხოქერო მაინც. გქერავ. ეს უნდა მოვიგოთ უეჭო. რაფასაც არ უნდა დაგვიფრთის. ო. ბაზენით. ცოტაკის მიცემა დაგჭირდეს მაინც უც. ო. სიტიდან? ეგა, სო. 4-4. კიდე რა სმაილებს რო წერენ? ვაი მე. მე დაუწერე ბიჭო. აა, შენ დაუწერე. აა, ნახვი, იობიში, ბლად. დაგიგდე. ჩვენი არა. ოკეი. M4 დაგიგდე ხოლმე. აა, M4, აგე. აჰა. ლეტს გო. უბრალოდ გამიტავამდე კალაშას ვარავდა ბრა. აა, კალაშას პროფესიონალი ვარ ანდა არა ვარ. ვაх, გრენედი. ერთი აქ. დროპი, დროპი, დროპი. ვაი, მე გავარდი, ჩემი კაი. კილი გავაკეთე. დროპი მგონია რომ ჩამოვლენ ახლა. კაი, ახლა ზამნიშვნელი რაუნდი იმინა, არ უნდა წავაგოთ ინო ვაფშე. რა ვიცი ამ მე არც არაფერი არ გამიკეთებ, ზივარ უყურე, მე შოკი ვითვარ იმინა. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი აგერ ელსის არხიც იქნება აღწერაში, ვინც არის, მაგრამ ალბათ უკვე ყველა მიცით. ბაჰე და აბაჰოთ, სო. ითვი რა ელსი თუ არა. კი, ნახვამდის და ეს ვიდეო უნავდით რამდენ ლაიქს. 2000 ლაიქზე თუ ეს ვიდეო შემდეგ ნაწილს გადავიღებ. დავაი. ბაზარია რა. 2000 დაიდოს და ეგა. ფის. შემო მიარტყა.